რუსეთში რაღაც უზარმაზარი აფეთქდა. ჩვენ გგონია, რომ ამას ბოლო დროს ხშირად ვამბობთ, რაც კიდევ ერთხელ აჩვენებს, რამდენად ინტენსიური გახდა უკრაინის გრძელდისტანციური კამპანია. მაგრამ ეს დარტყმა განსხვავებული იყო. რუსეთის უდიდესი ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა ახლახან განადგურდა, რაც არა მხოლოდ იმ საწოვის კრიზისზე აისახება, რომელსაც რუსეთი უკვე ებრძვის, არამედ ქვეყნის სხვა მრავალ ნავთობგადამამუშავებელ ქარხანაზეც. უკრაინის დარტყმა იდეალური იყო. 2500 კილომეტრის გავლამ ზუსტი დარტყმა გამოიწვია, რომელმაც ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა გაანადგურა. და თუ ეს ყველაფერი საკმარისად დამამცირებელი აბელი არ იყო, რუსეთმა ბრძოლაში თავისი საუკეთესო გამანადგურებელი თვითმფრინავი გაგზავნა, მაგრამ მან ვერაფერი შეძლო უკრაინის დრონების შეჩერებისას. 3 ივლისს Business Insider-მა გავრცელა ინფორმაცია, რომ უკრაინის დრონებმა 1000-ობით კილომეტრი დაფარეს და დასავლეთ სიბირის ომსკის ნავთობგადამამუშავებელ ქარხანას დაარდრეს. გამოცემის ინფორმაციით დაფარული იყო 2500 კილომეტრზე მეტი საჰაერო სივრცე, რაც დაახლოებით იგივე მანძილია, რაც ლოს-ანჯელესსა და ჰიუსტონს შორისაა. და ეს არის 2500 კილომეტრი, რომლის განმავლობაშიც რუსეთის საჰაერო თავდაცვამ სცადა, მაგრამ ვერ შეძლო უკრაინის შეჩერება. შედეგი იგივეა, რაც უკრაინის რაფინერიებზე წინა დარტყმების დროს ვიხილეთ. ვიდეოები, რომლებიც Excelenova Plus-ის Telegram არხმა გაავრცელა, აჩვენებს უზარმაზარ შავ კვანძს, რომელიც ობიექტიდან ადის, ხოლო ფონზე ისმის საჰაერო თავდაცვის სროლის ხმა. ყველამ ვიცით, რას ნიშნავს კვამლი. ამჟამად ომსკის ნავთობგადამამუშავებელ ქარხანაში ხანძარია და ეს ყველაფერი იმიტომ ხდება, რომ უკრაინის დრონებმა პირდაპირ დარტყმები მიაყენეს ობიექტს, რომელიც იმდენად შორს უნდა ყოფილიყო, რომ რუსეთს მასზე არასდროს უნდა ეფიქა. ეს ყველაფერი შეიცვალა. უკრაინას ახლა რეკორდული შესაძლებლობების მქონე დრონები აქვს. ომსკის ხელისუფლება ცდილობს ყველაფერი ჩუმად შეინარჩუნოს. რეგიონის გუბერნატორი ვიტალი კოცენკომ მხოლოდ დაადასტურა, რომ უკრაინულმა დრონებმა დაარტყეს ობიექტს, თუმცა ხანძრების შესახებ არაფერი უთქვამს. ამის ნაცვლად მან განაცხადა, რომ მსხვერპლი არ ყოფილა, რაც რუსეთისთვის კარგი ამბავი არ არის, არამედ უფრო იმაზე მიუთითებს, თუ რამდენად ზუსტად მოქმედებენ უკრაინის დრონები. კოცენკომ ასევე მოუწოდა მოსახლეობას არ მიახლოებოდნენ ჩამოგდებული დრონების ნამსხვრევებს, რითაც კვლავ გაიმეორა ძველი რუსული არგუმენტი, თითქოს ნავთობგადამამუშავებელ ქარხნებს ზიანს, უკრაინის დრონები კი არა, სხვა რამ აყენებს. რუსეთის საჰაერო თავდაცვა ყველაფერს ანადგურებს და უბრალოდ ასე ხდება, რომ ნამსხვრევები ზუსტად იმ ობიექტებს ხვდება, რასაც უკრაინა მიზნად ისახავს. ეს ყველაფერი დიდი დამთხევაა. და ომსკის ნავთობგადამამუშავებელი ქარხნის შემთხვევაში უკრაინის დრონის ნამსხვრევები კიდევ უფრო ზუსტი აღმოჩნდა ვიდრე ჩვეულებრივ. დიდი ობიექტების, მაგალითად ნავთობის საწავების ნაცვლად, უკრაინას ძალიან კონკრეტული მიზანი აქვს. ომსკის ნავთობგადამამუშავებელ ქარხანაში მდებარე LOEVT-11-ის პირველადი ნავთობგადამამუშავებელი დანადგარი, რომლის პროექტული სიმძლავრე წელიწადში 8.4 მილიონ მეტრულ ტონაზე მეტ ნედლ ნავთობს შეადგენს, მთავარი სამიზნე იყო. Twin გადამამუშავებელ დანადგარს გაანადგურებ, აღარავის საჭირო ომსკის დანარჩენი ნაწილი დაიწვას. ის უბრალოდ ვეღარ იმუშავებს სრულ სიმძლავრეზე, რადგან მისი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დანადგარი ცეცხლმოკიდებული ნანგრევი იქნება. და სწორედ ეს დანადგარია ის, რომელსაც მსოფლიოში ყველაზე ზუსტი დრონის ნამსხვრევებმა მოახერხეს დაადგეს. ხუმრობთ. რეალურად რუსეთის საჰაერო თავდაცვამ ვერ იმუშავა. უკრაინის დრონებმა ომსკში გაარღვიეს თავდაცვა და ნავთობგადამამუშავებელმა ქარხანამ ახლახან დაკარგა მთელი ობიექტის ყველაზე ძვირფასი დანადგარი. ეს შედეგი ნამდვილად საამაყოა, მაგრამ განსაკუთრებულს ამ თავდასხმას მხოლოდ ის არ ხდის, თუ რა ტიპის დანადგარს დაარტყა უკრაინამ. არსებობს კიდევ ორი მიზეზი, რის გამოც უკრაინა იზეიმებს, ხოლო პუტინის გარემოცვა იტირებს უკრაინის ამ ქმედებაზე. და ერთ-ერთი ეს მიზეზი რეკორდულია, მაგრამ ამაზე მოგვიანებით ვისაუბრებთ. პირველ რიგში ომსკის ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ობიექტია მთელ რუსეთში. კიევის ინდეპენდენტის მიხედვით ეს არის ყველაზე დიდი ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა რუსეთში, წარმოების მოცულობის მიხედვით. და მას შეუძლია წელიწადში 21 მილიონ ტონაზე მეტი ნედლი ნავთობის გადამუშავება. ეს მაჩვენებელი გარკვეულ წარმოდგენას გვაძლევს LOEVT-11-ზე განხორციელებულ დარტყმაზე. უკრაინამ გაანადგურა დანადგარი, რომელიც ომსკის ნავთობგადამამუშავებელი ქარხნის წლიური წარმოების თითქმის ნახევარზეა პასუხისმგებელი. და ახლა როცა იცის, რომ მის დრონებს თავისუფალი გზა აქვთ რუსეთის უდიდეს ნავთობგადამამუშავებელ ქარხანამდე, უკრაინა თითქმის აუცილებლად გააგრძელებს მოქმედებებს. ორმაგი და სამმაგი დარტყმები. უკრაინის მიერ ნავთობგადამამუშავებელ ქარხნებზე განხორციელებული თავდასხმების ნიშანი გახდა, ასე რომ გგონია, მალე ისევ ომსკის ხანძარზე ვიდეოს გავაკეთებთ. უკრაინის გენერალური შტაბის თქმით, სამხედრო თვალსაზრისით ომსკის ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა რუსეთის საომარი ძალისხმევისთვის მნიშვნელოვანია. ქარხანა აწარმოებს საწვავის ფართო სპექტრს, სავარაუდოდ ბენზინს, დიზელსა და ავიაციის საწვავს, რომლებიც გამოიყენება ტანკების, ჯავშან-მანქანებისა და საბრძოლო თვითმფრინავების მიერ. და რა თქმა უნდა, სამოქალაქო პირებიც. რუსეთი არ იქნება კმაყოფილი, რომ კიდევ ერთი მისი ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა გამოვიდა მწყობრიდან, მაშინ როცა უკვე ქვეყნის მასშტაბით საწვავის კრიზისს განიცდის, რომელიც უკრაინამ გამოიწვია. ომსკის ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა ასევე აწარმოებს პეტროქიმიურ პროდუქტებსა და ზეთებს, რომლებიც სამხედროების მიერ გამოიყენება და კიევის პოსტის მიხედვით მას აქვს 99%-იანი გადამუშავების სიღრმე,
რაც ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელია მთელ რუსეთში. როგორც ჩანს, ეს ნიშნავს, რომ ომსკის ქარხანა სხვა რუსულ ნავთობგადამამუშავებელ ქარხნებთან შედარებით ყველაზე მეტად უახლოვდება თავისი გამომუშავების მაქსიმალურ პოტენციალს. აღარ არის ასე. და ახლოსაც კი არა. მაგრამ ვიდეოს შესავალში ჩვენ ვახსენეთ გარკვეული თანდევი ეფექტები. რუსეთის საწვავის კრიზისზე გავლენა ერთ-ერთი ასეთი ეფექტია და მალე ამაზე დეტალურად ვისაუბრეთ. თუმცა კიდევ ერთი რამ არის, რაც ონსკის ნავთობგადამამუშავებელ ქარხანას განსაკუთრებულს ხდის და ეს მილიტარნის ანგარიში ვლინდება უკრაინის ბოლო და ყველაზე შთამბეჭდავ დარტყმაზე. გამოცემა წერს, რომ ომსკის ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა ერთადერთია მთელ რუსეთში, რომელიც კრეკინგის კატალიზატორებს აწარმოებს. ეს კომპონენტები მნიშვნელოვანია, რადგან ისინი სხვა ობიექტებს სჭირდებათ ნავთობის მეორადი გადამუშავებისთვის. კატალიზური კრეკინგი არის პროცესი, რომელიც რთულ ნახშირ წყალბადებს უფრო მარტივ და მსუბუქ მოლეკულებად შლის. საწვავის მწარმოებლები ამ პროცესს იყენებენ საწვავის პროდუქტების, როგორიცაა ბენზინი და ნავთი, როგორც რაოდენობის, ასევე ხარისხის გასაუმჯობესებლად. თუ რუსეთმა დაკარგა ცდომა კრეკინგის კატალიზატორებზე, მან ასევე დაკარგა მაღალი ხარისხის საწვავის წარმოების უნარი. ეს ცუდი ამბავია მილიონობით რუსული ძრავისთვის, რომლებიც უფრო მეტად დაზიანდება, რადგან ხალხს მოუწევს დაბალი ხარისხის საწვავის გამოყენება. ეს მცირე პრობლემაა, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს კიდევ ერთი პრობლემაა იმ პრობლემების გროვაში, რომელიც ახლა პუტინს აწვება. ეს ყველაფერი საკმაოდ შთამბეჭდავია. თუმცა ჩვენ გითხარით, რომ არსებობს ორი მიზეზი, რის გამოც უკრაინა ზეიმობს ომსკის დათმას და ერთ-ერთი მათგანი რეკორდის დამყარებას უკავშირდება. უკვე მოგეცით მინიშნება მანძილზე საუბრისას. 2500 კილომეტრი მხოლოდ შთამბეჭდავი მანძილი არ არის დრონისთვის. ეს არის ყველაზე დიდი მანძილი, რომელიც ნებისმიერ დრონს გაუვლია და შემდეგ წარმატებული დარტყმა განხორციელებია უკრაინის ომში. United 24 მედია ავრცელებს ინფორმაციას, რომ უკრაინის დრონებს აქამდე ასეთი მანძილი არასდროს გაუვლიათ და არსებობს შესაძლებლობა, რომ 2500 კილომეტრი შეფასების ყველაზე დაბალი ზღვარია. როგორ? ომსკის ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა უკრაინის საზღვრიდან პირდაპირ ფრენით 2500 კილომეტრში მდებარეობს. ნაკლებად სავარაუდოა, რომ ის დრონები, რომლებიც უკრაინამ ამ დარტყმისთვის გამოიყენა, პირდაპირ საზღვრიდან ნავთობგადამამუშავებელ ქარხანამდე გაფრენილიყვნენ. ყველაზე მეტად სავარაუდოა, რომ მათ ნაკლებად პირდაპირი მარშრუტი უნდა აერჩიათ რუსეთის საჰაერო თავდაცვის სისტემების ასარიდებლად. რაც ნიშნავს, რომ რეალურად გავლილი მანძილი შეიძლება 3000 კილომეტრზე მეტი ყოფილიყო. როგორც არ უნდა იყოს, ეს მსოფლიო რეკორდია. უკრაინამ გააუმჯობესა წინა რეკორდი, რომელიც 1800 კილომეტრი იყო და რომელიც მან ვორონეჟ-ემის ჰორიზონტს მიღმა რადარზე თავდასხმისას 2025 წლის აგვისტოში დაამყარა. უკრაინამ საკუთარი მოქმედების რადიუსი მინიმუმ 30%-ით გაზარდა, United 24 მედიის ცნობით. რუსეთისთვის ეს მხოლოდ ერთ რამეს ნიშნავს. უკრაინის დარტყმის რადიუსი კიდევ უფრო გაიზარდა და თითქმის არაფერი არის უსაფრთხო უკრაინის დრონებისგან. თუ პუტინმა ომსკისმა ომსკობგადამამუშავებელი ქარხნიდან ამოსული კვამლის სიგნალი ვერ გაიგო, მაშინ უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ თავდასხმის შემდეგ ეს სრულიად ნათლად თქვა. ზელენსკიმ განაცხადა, რომ სიბირემდეც უკვე აღწევს უკრაინული ზუსტი დარტყმები და აღნიშნა, რომ უკრაინამ ახლა რაც გააკეთა, ეს რეკორდი არა მხოლოდ უკრაინისთვის, არამედ მთელი მსოფლიოსთვის. ამამდე ომსკის ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა უკრაინული დრონებისთვის მიუწვდომელი იყო. ეს საინტერესო საკითხია გასათვალისწინებლად. უკრაინას ომსკის დარტყმა აქამდე არ შეეძლო. და მაინც, როგორც მალე გაიგებთ, უკრაინამ ამ თავდასხმისთვის გამოიყენა დრონის ტიპი, რომელიც მისი ღრმა დარტყმების კამპანიის განუყოფელ ნაწილად იქცა. როგორც ჩანს, ეს წინააღმდეგობა არა? დრონი, რომელიც უკრაინამ ადრე უკვე გამოიყენა, სწორედ ის ტიპის დრონი იყო, რომლითაც მან დარტყმა მიაყენა მანძილზე, რომელიც აქამდე შეუძლებლად მიიჩნეოდა. რა ხდება? ეხლავე გეტყვით, მაგრამ მანამდე ეს არის სამხედრო შოუ. თუ ჯერ არხზე არ ხართ გამოწერილი, ეხლა იდეალური დროა დააჯიროთ ამ ღილაკს, სანამ ვიდეოს დაუბრუნდებით. დრონი, რომელიც უკრაინამ გამოიყენა ომსკის ნავთობგადამამუშავებელი ქარხნის დასათხმელად, იყო FP-1, რომელსაც კომპანია Firepoint აწარმოებს და რომელმაც თავი დაამკვიდრა, როგორც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი შორმანძილზე მოქმედი დრონი უკრაინის არსენალში. ეს დაადასტურა Firepoint-ის დამფუძნებელმა დენის სტილმანმა, რომელმაც X-ზე დაწერა. ომსკის ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა შეხვდა ახალ FP-1-ს და გააზიარა ვიდეო, სადაც ნაგებობიდან კვამლი ამოდის. მაგრამ მოიცადეთ ერთი წამით. FP-1 ხომ ვერ დაფრინავს 2500 კილომეტრზე ან მეტზე, ხომ ასეა? არასწორია. Firepoint-ის დამფუძნებელმა პატარა მინიშნება მოგცა იმაზე, თუ რა დაარტყა რუსეთს, როცა ახსენა ახალი FP-1. უკრაინის ყველაზე მნიშვნელოვანი გრძელდისტანციური დრონი შთამბეჭდავად განვითარდა, მას შემდეგ რაც პირველად გამოუშვეს. საწყისი მოდელი ნამდვილად ვერ შეძლებდა ომსკის ნავთობგადამამუშავებელ ქარხანაზე თავდასხმას. მას მხოლოდ 1600 კილომეტრის დაფარვა შეეძლო, რაც მაინც შთამბეჭდავი მანძილია. თუმცა სიბირემდე ვერ აღწევდა. თუმცა Firepoint-მა ეს დრონი დახვეწა და რაღაც განსაკუთრებული შექმნა. ხელოვნური ინტელექტით დამხმარე მართვის სისტემის გამოყენებით ახალი FP-1-ის 2700 კილომეტრის დაფარვა შეუძლია. საინტერესოა, თუ United 24 მედიის ვარაუდი დრონის ომსკამდე არაპირდაპირი მარშრუტით ფრენაზე მართებულია.
მაშინ Firepoint-მა შესაძლოა FPFP1 კიდევ უფრო შორს გასაფრენად გაუმჯობესა. თუმცა FPFP1 სრულყოფილი მაინც არ არის. მიუხედავად იმისა, რომ მას ძლიერი დარტყმა აქვს და დიდ მანძილზე შეუძლია ფრენა, მისი მაქსიმალური სიჩქარე მაინც მხოლოდ 205 კმ/სთ-ში. ეს საკმარისად ნელია იმისთვის, რომ საჰაერო თავდაცვამ, რომელმაც დრონი აღმოაჩინა, გაანადგუროს იგი, თუმცა მათ ეს ვერ შეძლეს. ის ასევე საკმარისად ნელია იმისთვის, რომ რუსეთმა თავისი ერთ-ერთი ყველაზე თანამედროვე გამანადგურებელი თვითმფრინავი გამოიყენოს FPFP1-ის წინააღმდეგ. სწორედ ეს გააკეთა რუსეთმა ომსკში. რუსეთმა გაგზავნა ულტრათანამედროვე თითქოს და მეხუთე თაობის Su-47, რათა შეეჩერებინა FPFP1-ები, რომლებიც უკრაინამ რუსეთში ყველაზე დიდ ნავთობგადამამუშავებელ ქარხანაზე გაგზავნა. ამ ბრძოლაში Su-47-სა და FPFP1-ის შორის მხოლოდ ერთი გამარჯვებული შეიძლებოდა ყოფილიყო. FP1 რატომ? რა? ეს იყო კიდევ უფრო დიდი დამცირება ვიდრე ის, რომ უკრაინის დრონებს 2500 კილომეტრზე მეტი მანძილის დაფარვა შეუძლიათ. პირველ რიგში რუსეთმა გაგზავნა თავისი საუკეთესო გამანადგურებელი თვითმფრინავი, რათა დრონების პრობლემა მოეგვარებინა. თუმცა ამ თვითმფრინავმა სრულად ვერ შეძლო უკრაინის მიერ ომსკის ნავთობგადამამუშავებელ ქარხანაზე პირდაპირ დარტყმის აღკვეთა. Su-47 ითვლება ძლიერ თვითმფრინავად, რომელსაც დრონის განადგურება წამებში შეუძლია, მაგრამ ამ ეწლადეტყულის მეხუთე თაობის გამანადგურებელმა ვერ შეასრულა ის ელემენტარული დავალება, რაც რუსეთს მისგან სჭირდებოდა. ამ ინფორმაციას ავრცელებს მილიტარნი, რომელიც იუწყება, რომ ომსკის ცაზე უკრაინის მიერ ომსკის ნავთობგადამამუშავებელ ქარხანაზე თავდასხმის დროს Su-47 შენიშნეს. ეს უბრალოდ ვარაუდი არ არის. არსებობს ვიდეო კადრები, სადაც თვითმფრინავი ფრენაშია, რაც მიუთითებს, რომ რუსეთმა სცადა თავისი მეხუთე თაობის გამანადგურებელი უკრაინის დრონების წინააღმდეგ გამოეყენებინა. არ არსებობს დადასტურება იმისა, შეძლო თუ არა Su-47-მა რაიმეს ჩამოგდება. შეიძლება 1-2 FP1 ჩამოაგდო, მაგრამ ვერ შეძლო იმ დრონის შეჩერება, რომელმაც ომსკი დაარტყა. რაც კიდევ უფრო უარესია რუსეთისთვის. ამ Su-47-ის განლაგებაში ასევე მონაწილეობდა რუსეთის A-50U ტიპის საჰაერო ადრეული გაფრთხილებისა და მართვის თვითმფრინავი, რომელიც უნდა მიეწოდებინა ყველა საჭირო მონაცემი Su-47-ის პილოტისთვის, რათა უკრაინის დრონები ჩამოეკდო. მაინც Su-47-მა ვერ გაართვა თავი. რუსეთის ორი ყველაზე თანამედროვე თვითმფრინავი ვერ შეაჩერეს უკრაინული დრონები, რომლებიც მათი მაქსიმალური სიჩქარის მხოლოდ მცირე ნაწილით მოძრაობდნენ. Su-47-ის განლაგების კადრები მიუთითებს, რომ მისი ომსკის ცაზე ყოფნა უბრალოდ უცნაური დამთხევა არ ყოფილა. Su-47 ისეა დაპროექტებული, რომ მისი იარაღები შიდა განყოფილებებში ინახება, რაც თვითმფრინავის რადარის ანაბეჭდს ანცირებს. თუმცა ომსკში შემჩნეული Su-47 აღჭურვილი იყო იარაღის გარესაკიდებით, რათა ნებისმიერ დრონზე სწრაფად გაესროლა. კერძოდ Su-47-ს აქვს R-74 M2 რაკეტები, რომლებიც საჰაერო მართვადი იარაღებია და საკმარისზე მეტია FP1-ების გასანადგურებლად. ესეც კი არ მოჩნდა საკმარისი. და ეს გვაჩვენებს, რომ Su-47 საერთოდ არ არის ისეთი, როგორცაც წარმოაჩენენ, თუნდაც თითქოს და გაუმჯობესებული იყოს იმისთვის, რომ რუსეთმა დრონების აღმოჩენასა და განადგურებაში გამოიყენოს. მიზეზი, რის გამოც პუტინი ახლა სირცხულით თავს დახრიდა, თუ სირცხულის უნარი ექნებოდა, ისაა, რომ მან Su-47 მსოფლიოს საუკეთესო გამანადგურებელ თვითმფრინავად გამოაცხადა. ეს ჩვენი საუკეთესო თვითმფრინავია. არა მხოლოდ ჩვენი, არამედ მსოფლიოს საუკეთესო. ყველა ოპერაციული მახასიათებლით და შეიარაღებით არც ერთი სხვა თვითმფრინავი ვერ დაფრინავს ისე კარგად, როგორც ჩვენი თვითმფრინავი, თქვა პუტინმა 2019 წელს. როგორც ჩანს, FP1-ის უკეთ შეუძლია ფრენა. ის მაინც იმდენად კარგად დაფრინავს, რომ რუსეთის ეგრეთ წოდებულ მსოფლიოს საუკეთესოს თავი არიდოს. რაც გვაფიქრებინებს, რომ Su-47-ს ყველაფერი ცოტა არასწორად წაუვიდა. ეს თვითმფრინავი უკვე გამოაშკარავდა, როგორც ნამდვილი მეხუთე თაობის გამანადგურებლის სტანდარტებიდან ბევრად ჩამორჩენილი. მისი ძრავები უბრალოდ გაუმჯობესებული ვერსიებია Su-27-ში არსებული ძრავებისა, როგორც ამას უკრაინის ხმა აღნიშნავს. ეს გავლენას ახდენს თვითმფრინავის შეუმჩნევლობის შესაძლებლობებზე, რადგან ძრავას არ აქვს საქშენი, რომელიც ანცირებს სითბოს გამოყოფას. რის გამოც მას უფრო დიდი რადარის ანაბეჭდი აქვს, ვიდრე დასავლური წარმოების მეხუთე თაობის გამანადგურებლებს. საუკეთესო შემთხვევაში Su-47 ოდნავ უფრო განვითარებული მეოთხე თაობის თვითმფრინავია. უარეს შემთხვევაში აი რაც ვნახეთ, რუსეთის საუკეთესო გამანადგურებელი თვითმფრინავი FP1-ის ვერ აჩერებს. ასე რომ რუსეთს პრობლემა აქვს თავის Su-47-თან, მაგრამ ნამდვილი პრობლემა ისევ იმაზე გვაბრუნებს, რასაც უკრაინამ დაარტყა. ომსკი კიდევ ერთი ნავთობგადამამუშავებელი ქარხანაა, რომელსაც სულ მცირე, სიმძლავრე სერიოზულად შეუმცირდა. და ამ დარტყმამ გვაჩვენა არა მხოლოდ უკრაინის უახლესი დრონების საოცარი მანძილი, არამედ ისიც, რომ რუსულ ნავთობზე მიტანილი კამპანია, რომელიც უკვე წელიწადზე მეტია მიმდინარეობს, კიდევ უფრო ინტენსიური ხდება. Business Insider-ის ინფორმაციით, უკრაინა აცხადებს, რომ მარტის შემდეგ რუსული ნავთობის ინფრასტრუქტურაზე 50-ზე მეტი შეტევა ნახორციელდება. ამ შეტევებმა რუსეთის ნავთობის გადამამუშავებელი საერთო სიმძლავრის დაახლოებით 42% დააზიანა და ეს აშკარა დაისახა წარმოებაზე. ამჟამად რუსეთში საწვავის რაციონირება მიმდინარეობს და ქვეყნის მასშტაბით ბენზინის წარმოება 17%-ით შემცირდა,
850,000 ბარელამდე დღეში. ეს ბევრი გეჩვენება, სანამ გააცნობიერებ, რომ ზაფხულში რუსეთის შიდა მოთხოვნა ბენზინზე დღეში 100,000 ტონას აღწევს. დღეში 25,000 ტონით ნაკლებობაა და ეს ყველაფერი უკრაინის მიერ ნავთობგადამამუშავებელ ქარხნებზე განხორციელებული დარტყმების ბრალია. Financial Times კიდევ უფრო მეტი ციფრი აქვს. იგი წევს, რომ უკრაინამ 2026 წლის დასაწყისიდან რუსულ ნავთობგადამამუშავებელ ქარხნებზე მინიმუმ 194 დარტყმა და 14 დარტყმა მიაყენა, რაც 11 ჯერ მეტია, ვიდრე ასეთი ტიპის დარტყმების რაოდენობა, რომელიც უკრაინამ 2025 წლის პირველ 6 თვეში განახორციელა. რუსეთი ამტკიცებს, რომ წლის პირველ ნახევარში თავის ტერიტორიაზე 63,923 უკრაინული დრონი ჩამოაგდო. მათ შორის მხოლოდ ივნისში რეკორდული 7. ჩვენ ვიცით, რას ნიშნავს რუსეთისთვის ჩაჭერა. ეს უბრალოდ იმ დრონების რაოდენობაა, რომლებიც უკრაინამ გაუშვა. ბევრმა მათგანმა მაინც გააღწია და რუსეთი უბრალოდ ამტკიცებს, რომ ისინი ჩააგდო. აქ ჩვენ ხედავთ ღრმა დარტყმების კამპანიას, რომელიც იმდენად ინტენსიური გახდა, რომ რუსეთს შიგნიდან ანგრევს. საწვავის დეფიციტი, რომელზეც ვსაუბრობდით, ყველგანაა გავრცელებული. CNN-ი ამბობს, რომ ეს დეფიციტი რუსეთის ყველა 11 დროის სარტყელს მოიცავს, რადგან რუსეთის 83 რეგიონიდან თითქმის ყველა საწვავის დეფიციტს განიცდის. რუსეთი უკვე სასოწარკვეთილ მდგომარეობაშია, რადგან ბენზინგასამართსადგურებთან რიგები უკონტროლო გახდა. სოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი საწვავის მწარმოებელი იმდენად ბევრ ნავთობგადამამუშავებელ ქარხანას აქვს დამწვარი, რომ იძულებულია, რაც შეიძლება მეტი წყაროდან შემოიტანოს საწვავი. კრემლის პრესპიკერმა დმიტრი პესკოვმა ეს მიდგომაც კი დაადასტურა და ჟურნალისტებთან საუბარში განაცხადა. თუ შეთანხმებები მიღწეული იქნება მისაღებ ფასებზე, იმპორტი გაგრძელდება. ეს ყველაფერი ხდება იმ დროს, როცა რუსეთმა აკრძალა ბენზინისა და ავიაციური საწვავის ექსპორტი და როგორც ჩანს, იგივეს აპირებს დიზელის შემთხვევაშიც. Saratogas ფონდის ინფორმაციით, რუსეთის ტრადიციული იმპორტიორები, როგორიცაა ბელარუსი და ყაზახეთი, საკმარის საწვავს არ აწარმოებენ, რომ რუსეთის მარაგებში მზარდი დეფიციტი შეავსო. Reuters-ის ინფორმაციით, ინდია განიხილება როგორც პოტენციური იმპორტიორი, რადგან რუსეთი ცდილობს 400,000 ტონა ბენზინის მოპოვებას, რათა შეაჩეროს დეფიციტი. მაგრამ არც ერთი ეს საგანგებო ზომა არ ცვლის ერთ მარტივ ფაქტს. რუსეთს თავისი ნავთობგადამამუშავებელი ქარხნების დაცვა არ შეუძლია. ქვეყნის მოძველებული საჰაერო თავდაცვის სისტემა წლების განმავლობაში უკრაინული დარტყმების შედეგად მნიშვნელოვნად დასუსტა და ახლა აღარ არის საკმარისი სისტემები და რაკეტები, რომ დაიცვას მაღალი პრიორიტეტის ობიექტები, მაგალითად რუსეთის ყველაზე დიდი ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა. ომსკი უნდა ყოფილიყო დაცული რუსეთის საუკეთესო საჰაერო თავდაცვის მრავალფენიანი სისტემებით. ამის ნაცვლად, ომსკის ნავთობგადამამუშავებელი ქარხნის დაცვის ვიდეოში მხოლოდ შემთხვევითი სროლები ვიხილეთ და ჩავარდმილი Su-57-ის გაფრენა. რაც ბევრად მეტს აჩვენებს, ვიდრე პუტინს სურს იცოდეს იმ თვითმფრინავის რეალურ მდგომარეობაზე, რომელსაც მსოფლიოში საუკეთესოდ აცხადებს. ისე გონია, რომ უკრაინის ნავთობგადამამუშავებელ ქარხნებზე თავდასხმების კამპანიის ასეთი მასშტაბურობა პუტინს დააფიქრებს იმაზე, რომ უბრალოდ იქნებ, დროა მოლაპარაკება დაიწყოს იმ ომის დასასრულებლად, რომელიც თავად დაიწყო. მაგრამ ჯერჯერობით პუტინის საუკეთესო მიღწევა მხოლოდ ბუნდოვანი აღიარებაა რუსეთში მზარდი ნავთობისა და საწვავის კრიზისის შესის შესახებ, რადგან ის ცდილობს დრო იყიდოს იმ ცვლილებისთვის, რომელიც არ მოდის. მაინც უკრაინა დათმობს გააგრძელებს. მისი მიზანია შეცვალოს პუტინის ომის გათვლა, რათა გააცნობიეროს, რომ მისი შეჭრა ყოველდღიურად უფრო მეტ ზიანს აყენებს რუსეთსაც და მის ხალხს. პუტინმა აგრესიით უპასუხა. მისი მშვიდობის მოთხოვნები კიდევ უფრო მაქსიმალისტური გახდა. და ახლა ის მოითხოვს, რომ უკრაინამ დათმოს თავისი სამხრეთი ტერიტორია და დონბასიც. მაგრამ ეს არის სასოწარკვეთილი ადამიანის მოთხოვნები, რომელიც იცის, რომ მისი დრო იწურება. რუსეთის ლიდერმა ახლახან იხილა, როგორ დაარტყეს უკრაინის დრონებმა რუსეთში 2500 კილომეტრზე სიღრმეში. ახლა ის ფიქრობს, რა იქნება შემდეგი. უკრაინას აქვს სამი ნების დიდი არჩევანი და უამრავი დრონი, რომ დაარტყას თითქმის ნებისმიერ სამხედრო მნიშვნელობის ობიექტს რუსეთში. პუტინის სასოწარკვეთილი წინააღმდეგობა დამარცხებული ლიდერის ბოლო ამოსუნთქვაა და ეს შეიძლება მისი დაცემის მიზეზიც გახდეს. გაბრაზებული რუსები ცარიელ ბენზინგასამართსადგურებთან უკვე იწყებენ მის წინააღმდეგ შემოტრიალებას. მაგრამ როცა უკრაინაში უფრო მეტი ჯარისკაცი იღუპება ვიდრე ოდესმე, შეიძლება აჯანყება მწიფდებოდეს. პუტინმა მიიღო გაფრთხილება და შეიძლება იქნებოდეს შეთქმულება, რომელიც იმდენად ღრმაა, რომ მის შიდა წრესაც კი აღწევს. გაიგეთ მეტი ჩვენი ვიდეოს ყურებით. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად გამოიწერეთ The Military Show, რადგან ჩვენ გაჩვენებთ ყველაფერს, რასაც უკრაინა აკეთებს პუტინის დაცემის დასაჩქარებლად. მადლობა ყურებისთვის.